ბატონო ტარიელ, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის და საუბარი დავიწყოთ ერთგვარად ვითარების გარემოს შეფასებით. Რა სახის ზიანია ჩვენთვის თვალსაჩინო და რა შეგვიძლია ვთქვათ გამომწვევ მიზეზებზე? თქვენი შეფასებით ასევე საინტერესოა, რატომ ვერ დაიმსახურა ამ პრობლემამ სათანადო ყურადღება წლების განმავლობაში, როგორ ფიქრობთ? Მადლობა მოწვევისათვის და მოგახსენებთ, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა და ეს ინტენსიური ხასიათი აქვს. ყველა შტორმის დროს თითქმის ამ ადგილას ვითარდება ეს პროცესი და იწვევს ამ დამანგრეველ ღონისძიებებს, რომელიც აშკარად გამოკვეთილია. აქ გამომდინარე ხდება იქედან, რომ თვითონ ზღვას აღარ აქვს იმდენი მასალა, რომ მოხდეს აი ამ დარღვეული სტრუქტურის აღდგენა. მე რაც გულისხმობ, ადრე იყო სპეციალური სამსახური დაახლოებით კომუნისტების დროს, რომელიც ისწავლობდა თლიანი ამ ზღვის დინამიკას, ხდებოდა მისი შეფასება, ხდებოდა ეროზიული უბნების გამოყოფა და ამ უბნებზე ინერტული მასალის შეტანა, ჩაყრა და ამის ხუთელი სამსახური იყო ამის ასეთი 1981 წლიდან 92 წლამდე. ამის შემდგომ ეს სამსახური გაუქმდა და იმის შემდგომ ძალიან აქტიურად ხდება ეს ზღვიური აბრაზია და იწვევს ამ სანაპირო ზოლის დაზიანებას. თვითონ ჭოროხის ნატანი ფაქტიურად შემცირებულია და არ შემოაქვს ნატანი, რომელიც დაახლოებით 1.600.000 კუბომეტრი შემოქონდა ყოველწლიურად ჭოროხს შავი ზღვის სანაპირო ზოლზე. მართალია, აქედან 9 მეტი მიდიოდა კანიონში, რომელიც არ ხმარდებოდა პლიაჟში, მაგრამ რაც ხმარდებოდა, ეს იყო საკმარისი იმისთვის, რომ თითქმის აი ასეთი სიტუაციაში არ ჩავარდნილიყავთ. ფაქტიურად ეს სამსახური დღესდღეობით არ არსებობს და დამოკიდებული ვარ თვითონ ბუნებრივ პირობებზე. როცა გარემოს დაცვაში მუშაობდი, ჩვენ ჩავატარეთ ღონისძიება ინერტული მასალის ხელოვნურად შემოტანა. დაახლოებით 100.000 კუბომეტრი ინერტული მასალა დავყარეთ აეროპორტის მიმდებარე ტერიტორიაზე და აქედან მერე თვითონ ზღვამ გადაანაწილა ეს და გვქონდა ადგილები, სადაც ხდებოდა სანაპირო ზოლის გარეცხვა, იქ დაახლოებით 40 მეტრამდე ჰქონდა დაზე მაქსიმალური პლიაჟის მომატება. იყო ადგილები, სადაც 2-3 მეტრი, მაგრამ ეს ყველა დაზიანებული მონაკვეთი თითქმის აღდგენილი იყო და პლიაჟი გამოიწია წინა. რეალურად ადგილობრივებისთვის სახეზეა ყოველი უხვინალექის შემდეგ თითქმის მსგავსი სიტუაცია სანაპირო ზოლის მიმდებარედ. ერთია ხელოვნური კვების გზით ნაპირის გამაგრება და ასევე ბერმის აშენების ვარიანტი. აი თითოეულ მათგანზე რომ გვითხრათ. თქვენ ალბათ დაათვალიერებდი აქ ამ მოცვლამდე დაახლოებით 2 კილომეტრამდე თუ 1.5 კილომეტრამდე გაკეთებულია ბერმა, რომელიც თითქმის იქ არ არის დაზიანებული ნაპირი. ახლა მე მაგას არ მქონია მაგასთან შეხება და არ ვიცი თავიდან როგორ მოხდა, რა მეცნიერულ დონეზე მოხდა მაგის შესწავლა და გაკეთება. მე არ მქონია მაგასთან შეხება, მაგრამ მაგალითი ფაქტია, რომ იქ სადაც ჩასმულია ეს დიდი ლოდები, ჩაყრილია და გამაგრებულია სანაპირო, იქ წარეცხვა არ მომხდარა. ეს არის ძირითადად იმ მონაკვეთებში, სადაც ეს ბერმა არ არის გაკეთებული, მაგრამ აქ აი ამას ჩემი აზრით საოცრებლად ჭირდება იმინე შეტანა, იმინერტული მასალის და კვება, ან უნდა გაგძელდეს ალბათ, მაგრამ რომ გაგძელდეს, ჩემი აზრით ეს პლიაჟი აუშნოებს რა, ფაქტიურად პლიაჟი იკარგებს. იქ სასასვლელად ზღვაზე უნდა წამოწვე, ეს იკარგება. ასეთი ბერმები ჩვენ ბევრი ქონდა, ქონდა მახინჯაურში, ქონდა მწვანე კონზე, ქონდა პიშევიკებს უძახოდენ, ახლა მე ბოდიში ასე რუსულად რომ ამბობ, ბათუმის პლიაჟი იყო ერთი, სადაც დიდი ბერმები ჩაწყობილი იყო ეს ატონიანი ლოდის ქვები, რომლებიც უყველა დაიძირა. ბათუმის გეოლოგიური სიტუაცია სულ სხვა. ეს შეიძლება იმუშაოს თურქეთში, შეიძლება იმუშაოს იმ ადგილებში, სადაც ძირითადი ქანებია, კლდოვანი ქანებია. მთელი ბათუმის ტერიტორია განლაგებულია მდინარე ჭოროხის დელტაზე. ეს მე მაქ აქ ძალიან ბევრი ნაბურღი მაქ, გამურღული მაქ და დაახლოებით 60-80 დაჟე მეტ სიღრმეებზე აქ ძირითად ქანებს ვერ წააწყდებით. არის ამ მდინარეული ნატანით შევსებული. ამიტომ აქ გეოლოგიური სიტუაცია სულ სხვაა, რომ ბერმამ გაუძლოს. დიახ, ბატონო ტარიელ, თქვენ
ჯორხის დელტა ახსენეთ და მნიშვნელოვანია, როდესაც ამ საკითხებს საუბრობ, გარდა რეგიონის გეოლოგიური მონაცემებისა და ბუნებრივი მოვლენებისა, ასევე ვისაუბროთ იმაზე, თუ ხელოვნური სახის ჩარევა რა გავლენას ახდენს ყოველივეზე. ჩვენ ვიცით, რეგიონში სხვადასხვა სახის მასშტაბის კარშხალი ხესიაშენ და ასევე სანაპირო ზოლის ირგვლივ მიმდინარეობს მასშტაბური მშენებლობები. აი, ყოველივეს რა სახის გავლენა შეიძლება ჰქონდეს ამ პროცესებში? ჯოროხს დაახლოებით 1.6 მილიონ კუბამეტრი ინერტული მასალა ყოველ წელს შემოგონდა. დღეს რომ მიხვიდეთ ახლა თქვენ ჯოროხის სანაპიროზე და ან აჭარისწყლის სანაპიროს რომ გაუყვეთ, ფიშის მეც ვერაფერს ვერ ნახავთ. ხელოვნურად მოხდა მისი ამოღება და წამოღება და მშენებლობაზე გამოყენება. გარდა მაგისა გაკეთდა კაშხლები, რომლებმაც ამის გამტანურიანობა ძალიან შეამცირა. Და აქედან გამომდინარე, დღეს ჯოროხს ფაქტიურად ნოლი აქვს შემოტანის. ახლა წარმოიდგინეთ, იმდენი ნატანი შემოქონდა, რომ გადიოდა თელპლიაში და ბათუმის საზღვაო სანაოსნოსთან, ხდებოდა მისი აკუმულაცია, დაგროვება ხდებოდა და დააყოველ წელს, როცა ეს სამსახური არსებობდა, დაახლოებით 25-30 000 კუბამეტრ ინერტულ მასალას იღებდნენ ანბანის კოშკთან. Barjebi, სპეციალური barjebi იღებდნენ და მოქონდათ და ყრიდნენ იმ ცუდ უბნებში, სადაც შეჭმული იყო ზღვისა, ზღვისაბრაზია იყო მომთა და ამით კვებავდნენ და ამით არეგულირებდნენ მთლიან ამ სანაპირო ზოლს. ფაქტიურად დღეს ეს არაფერი აღარ ხდება რა. ფაქტიურად ეს გაუქმებულია ყველაფერი. მე ასე მგონია, ჩემი შეხებით, მე არსად არ მინახია, რომ ვინმე მოსული იყოს ამ ბათიმეტრია შეესწავლოს სანაპირო ზოლის რა მდგომარეობა დღეს, რა შეიძლება ხვალმე მოხდეს. თქვენ იცით, რომ აი ეს პლიაჟი ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის წინ ქვიშასყრინა, აი იმ დონეზე იყო შეჭმული. და აი ამ სამუშაოებმა, ამ ინერტული მასალის ხელოვნურად შეტანამ და შევსებამ გამოიწვია ამ ნაპირის ამდენით მომატება. თქვენ წარმოგიდგენთ, დაახლოებით 40-45-50 მეტრია მომატებული პლიაჟი ბათუმის უნივერსიტეტიდან. ადლიაში მაგალითად აეროპორტის წინ 400 მეტრი მიწა წაღებული აქვს ზღვას. ათვისებული რა, შემოვიდა და შემოიჭრა და კიდე ერთხელ თქვი 2007 წელში მაგ 22 ოჯახი გადავიყვანეთ სხვა უსაფრთხო ადგილად. იმის გამო რომ სხვა პირდაპირ სახლში დამანგრეველი ტალღები დანგრევს და სახლებს. რა მოხდება, თუ კი კვლავ უყურადღებოდ არასათანადო უყურადღების ქვეშ აღმოჩნდება ეს საკითხი, რა რეალობა შეიძლება მივიღოთ? მოხდება ყველა შტორმის მერე აი ეს ტელეგადაცემები, გადაღებები, ინფორმაციები. საქმე უნდა გაკეთდეს, ეს უნდა მოხდეს, ამის შესწავლა, ამის გაანალიზება უნდა მოხდეს. მე გველაპარაკებით მეცნიერულ დონეს. დღეს ვერავინ ვერ გეტყვი თქვენ, რომ ხვალე ვინმე ადგება კარიერს, გამოყოფ, შემოიტანს, მაგრამ ეს აუცილებლად მოსაძებნი გზაა. მოიძებნოს უნდა გზები, რომელიც საიდან შეიძლება ამ ინერტული მასალის აღება, სად შეიძლება მისი დაგროვება, დაყრა, რომ მე სხვა, აი გეტყვით, მე ერთ მაგალ 2000 წლებში, როცა ეს 100 000 კუბამეტრი, 60 000 კუბამეტრი ქონდა შემოტანილი და მოხდა შტორმული მოვლენა. ესე იგი, ერთ დღეში კიდე კარგი, რომ საბუთები ქონდა გამზადებული, ყველა მანქანა მოიტანა, მძღოლი ხელს აწერდა იქ, კარიერზე იღებდა ის ხელს, მოკლედ მთელი დოკუმენტაცია გამზადებულიყო და 60 000 კუბამეტრი ინერტული მასალა აეროპორტის წინ დაყრილი ერთ დღეში, ერთმა შტორმა მთლიანად წაიღო და გადაიმდენად სხვა ცოცხალი ორგანიზმია. საჭმე კვება ჭირდება, მაგრამ ეს კვება ამ მომენტში არის ეს ქვიშა და ეს ინერტული მასალა, რომელიც მას ასაზდოებს და აცოცხლებს. ბატონ ტარიელ, არაერთხელ აღნიშნეთ, რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას მყისიერად თუ გრძელვადიან პერსპექტივაში. შეჯამების სახით კიდევ ერთხელ შეგვიძლია, რომ მიუყვეთ, ასე ვთქვათ, პუნქტობრივად თქვენ რამდენიმე მნიშვნელოვანი დეტალი ახსენეთ და ასევე ერთგვარად რჩევა, რეკომენდაცია, აი შემდეგ უხნალექს როგორ უნდა შეხვდეს ქალაქი უფრო მეტად მომზადებული. მე ვფიქრობ, რომ ეს კომისია სანამ არ შეიკრიბება და სანამ აზრი არ გამოითქმება საბოლოო შედეგი, იმიტომ რომ აი ეს ასე უცბად არ ხდება. ჯერ უნდა კარიერის მოძებნა, საიდან შეიძლება ამ ინერტული მასალის, მერე უნდა მოძებნა ადგილი, სად შეიძლება მისი დაყრა და როგორ შეიძლება ეს გადანაწილდეს. ეს მთელი პროცესი, ამას ყველადღიური საქმიანობა ჭირდება რა. ყველა დღე ჭირდება, რომ შევიკრიბოთ, ჩამოვყალიბდეთ, სად შეიძლება მოძებნოთ ის
ინერტული მასალის ბაზა რომ ავიღო და შემოვიდა. ახლა დღეს რომ წავიდე ჩვენ ფაქტურად ბათუმის ირგვლივ ასად კარიერი არა. ფაქტურად რომ აუყვეთ ახლა ჩვენ ჭოროხის წყალს, აუყვეთ აჭარის წყალს, აჭარაში გეუბნები და ან სხვა მხრიდან ახლა სად უნდა შემეიტანო, მაგ ოქროს ფასი გახდება მან. შეიძლება მაგ დროც დადგეს რომ სხვა რეგიონიდან შემოვიტანოთ და ჩავყაროთ. იმიტომ რომ აი მდინარეული მასალა დამუშავებულია, ხომ აი რა სწორად გიხსნით ალბათ და დამუშავებულია ქვარგვალი ზღვის მასალას ეშასამე, მაგრამ კლდოვანი ქანი რომ ავაფეთქო თქვა და მისი დაფშვნა მოახვედროთ, ეს ძალიან წვრილკუთხედია, შეიძლება ფეხი გაიჭრას პლიაჟზე ჩასვლის დროს. ამიტომ ეს ყველაფერი გათვლადია, უნდა გაითვალოს და მოხდეს ამის შეჯამება, საერთო ამ კომისიამ შეაჯამოს უნდა რომ რომელი ვარიანტი ჯობია, როგორ ჯობია. იყო პერიოდი და ბათუმის პლიაჟიდან იღებდნენ ინერტულ მასალას, გაქონდნენ მშენებლობაზე ხმარობდნენ. მე მიხვდნენ რომ კატასტროფა ხდებოდა, ერთმა დაიფაროს. 5-6 წელიწადში აქ პლიაჟი მიადგეს. რატომ დამხელა სახლი ამას? ეს არ გაჩერდება. ამას თუ ჩვენ ხელოვნურად არ ყვებით, ეს შეჭამს ამ ნაპირს და მოადგება ამის ამხელა დაყუდებულ სახლს. ამიტომ ეს ამათ ინტერესიცაა, თქვათ იმ შენებლის ინტერესიცაა, რომ ეს ყველა ერთად დავდგეთ გვერდში რაღაცნაირად, ან თუ გნი გესები რომ აშენდა თუ კაშლები აშენდა, რაღაც წელიწადში ერთი 50,000 კუბამეტრი ინერტული მასალის ფული დატოვონ, ან რაღაც დატოვონ, რომ შესყიდვა მოხდეს. ეს სახელმწიფო ინტერესია, ეს არ არის ტარიელ ტუსკიას ინტერესი და არ არის ვიღაცის ინტერესი. ესე სახელმწიფო ინტერესი. ამიტომ რაღაცნაირად სახელმწიფოებრივად უნდა მიუდგეთ ამ თემას, რომ გადავარჩინოთ ქალაქი. დიდი მადლობა ბატონო ტარიელ, როგორც აღვნიშნეთ, ეს არის საკითხი და ვითარება, რომელიც ეხება ყველას და ვიმედოვნოთ, რომ დროული იქნება. თქვენა რომ აი თქვენად ტელევიზია მას მოითხოვოთ, რომ ეს კომისიები შეიქმნას. იმიტომ ეს არ არის ჩემი ინტერესი, შენი ინტერესი და ვიღაც ინტერესი. ეს არის ქალაქის ინტერესი და ხვალმდელი დღეს ინტერესი. ჩვენ აქ ვილაპარაკო და ხვალ ისევე აგი ისეთი სიტუაცია შესასწრაფოდ გადასაწყვეტი საკითხებია. მადლობა ბატონ ტარიელ, რომ მიყავით ინტერვიუს თუმარი.